განვაგრძელთ გამოშვებას. მთავრობის კანცელარიაში მთავრობის ხდომა გაიმართა. მინისტრთა კაბინეტის წევრები 40 საკითხს 4 საათის განმავლობაში განიხილავდნენ. რა განცხადებები გაკეთდა ხდომის დასრულების შემდეგ? დეტალებზე ელენე კერესელიძე ისაუბრებს კანცელარიიდან. ელენე, გისმენთ. ეში მინისტრთა კაბინეტის ხდომა ცოტა ხნის წინ დასრულდა. მინისტრთა კაბინეტის წევრებმა ჟურნალისტებთან კომენტარები გააკეთეს. ინფრასტრუქტურის მინისტრმა უპასუხა სახალხო დამცველის უჩა ნანუაშვილის კრიტიკას საჯარო სამსახურის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე. დავით ნარმანიამ განმარტა, რომ სახალხო დამცველის კრიტიკა გამოწვეულია ორ რგოლს შორის კომუნიკაციის ნაკლებობით და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე მზად არის სახალხო დამცველს გაურკვევლობების თავიდან ასაცილებლად შეხვდეს. მე შეგახსენებთ, რომ საჯარო სამსახურის შესახებ კანონში იგეგმება ცვლილება, რომლის თანახმადაც ადგილობრივი თვითმართველ ერთეულებში დასაქმებული ადამიანები არჩევნების შედეგის დადგომის შემდეგ გამოცხადებიან დროებით დასაქმებულებად და ადგილების შესანარჩუნებლად ხელახალი კონკურსის გავლა მოუწევთ. აქ როგორ ჩანს გარკვეული თვალსაზრისით კომუნიკაციის პრობლემაა, ამიტომ ჩემი მოადგილე შეხვდება სახალხო დამცველს, რომ გაიარონ ეს საკითხები. ჩვენი მოსაზრება არის ის, რომ ვინაიდან თვითმართველობის სრულიად ახალ სისტემას ვიღებთ, ვინაიდან თვითმართველობებში სტრუქტურა იცვლება, ეს ყველაფერი საჭიროებს იმას, რომ გამოცხადდეს ახალი კონკურსები. გარდა ამისა, თვითმართველობებში მუშაობენ ადამიანები, რომლებსაც წლების განმავლობაში კონკურსი არ აქვთ გავლილი და არიან უვადო დანიშნულები, რაც საჯარო სამსახურის შესახებ კანონმდებლობასთან წინააღმდეგობაში მოდის. ამიტომაც უშუალოვანია, რომ ეს საკითხი ერთხელ და სამუდამოდ იქნეს მოწესრიგებული. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ კომენტარი გააკეთა ჯანდაცვის მინისტრმა. დავით სერგენკო შეეხო კაზრეცსა და ჭიათურაში თანამშრომელთა პროტესტის საკითხს. დავით სერგენკომ განმარტა, რომ ჭიათურის შემთხვევაში სამინისტრომ უკვე დანიშნა მედიატორი, რომელიც ორშაბათიდან შეუდგება სამუშაოს, ხოლო კაზრეცის შემთხვევაში თუ იქნება ასევე მზაობა დასაქმებულთა მხრიდან, რომ მათ საქმიანობაშიც და მათი პრობლემების მოსაგვარებლად ჯანდაცვის სამინისტრომ გამოყოს მედიატორი, ჯანდაცვის სამინისტრომ მზად არის ამ მიმართულებითაც იმუშაოს. კაზრეთის შემთხვევაში ჩვენ უკვე დამქირავებლის და დაქირავებულის ნებართვით და მათივე არჩევნით უკვე გავამზადეთ მედიატორის კანდიდატი, რომელიც მათი თანხმობის შემთხვევაში შეიძლება ორშაბათიდანვე კანონის ფარგლებში დაიწყოს ამ შრომითი დავის შესწავლა. იგივეს ვაპირებთ ჭიათურის შემთხვევაში. თბილისში იმყოფება შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რამოდენიმე წამყვანი ექსპერტი და მენეჯერი და ჩვენ სწორედ ფინალური საბოლოო კონსულტაციები გავიარეთ მათთან. საქართველოს მთავრობის კანცელარიაში მინისტრები დღეს 9 საათზე შეიკრიბნენ, მათ 40 საკითხზე თითქმის 4 საათის განმავლობაში იმსჯელეს. მადლობა ელენე, ელენე კერესელიძე საუბრობდა მთავრობის კანცელარიიდან.